საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია შაჰინის სახელობის სკოლა-ლიცეუმისთვის ავტორიზაციის გაუქმების საკითხზე ხმაურება. საია მიიჩნევს, რომ გადაწყვეტილება ვერ აკმაყოფილებს დასაბუთებულობის სტანდარტს და ავტორიზაციის საბჭომ შეუსაბამო და არათანაზომიერი გადაწყვეტილება მიიღო. საკითხზე საუბარს სტუმართან ერთად განმოგზობთ სტუდიაში საიას აჭარის ფილიალის ხელმძღვანელი გიორგი ხიმშიაშვილი. მოვიწვიეთ. მოგესალმებით, გიორგი. პირველ რიგში რომ გითხრათ, რა გამოიკვეთა დასმის შედეგად და რა გაზრდით იმის საფუძველს, რომ საბჭომ მიიღო არადასაბუთებული გადაწყვეტილება. პირველ რიგში გვინდა აღვნიშნოთ, რომ თვითონ შაჰინის სკოლის ირგვლივ განვითარებული მოვლენების შესწავლა ძალიან დიდი დრო მოვანდომეთ, ვინაიდან გვინდოდა რომ ყველაფერი სიღრმისეულად და ყველა დეტალი სამართლებრივ კომპონენტში კარგად შეგვეფასებინა, ვინაიდან ამ ტიპის ასე ვთქვათ მოვლენა საქართველოში, როდესაც მეზობელი სახელმწიფოდან წამოსული ასე ვთქვათ სიგნალების საფუძველზე ხდება გარკვეული ქმედებები და ეს დროში თანადროული პროცესი მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, პირველია რაც მე მახსენდება ამ ეტაპზე, თუ არ ჩავთვლით შემდგომ პროცესებს და რა თქმა უნდა, შეფასების კომპონენტი იყო იმ ვითარებიდან და რეალობიდან გამომდინარე, რაც ზოგადად არის საქართველოში არსებული საკანონმდებლო რეგულაციებიდან გამომდინარე, ასევე ფაქტობრივი ვითარებიდან. შაჰინის სკოლასთან დაკავშირებით საინტერესო ფაქტობრივი ვითარება არის ის, რომ სკოლის ბაზაზე არსებული ფორმალური სწავლების პროცესი თურქულენოვანი ასე ვთქვათ სექტორის არ იყო ქართული საკანონმდებლო რეგულაციების ჩარჩოებში, გამომდინარე იქედან, რომ სკოლა არ გასცემდა ატესტატს ან რაიმე განათლების დამადასტურებელი დიპლომს, რომელიც აღიარებული უნდა ყოფილიყო საქართველოს კანონმდებლობის საფუძველზე და საქართველოს სახელმწიფოს მიერ, გამომდინარე აქედან სკოლის შიგნით არსებული და მიმდინარე პროცესები საერთოდ არ და ვერ იქნებოდა სახელმწიფოს მხრიდან რეგულირების საგანი. მაგრამ როდესაც შემდგომ სკოლა მოექცა გარკვეულ დროის შემდგომ ასე ვთქვათ გაიარა ავტორიზაცია, აკრედიტაცია, აიღო სპეციალური ნებართვა ზოგადად სახელმწიფოს სწავლების მიმართულებით, რა თქმა უნდა, დღესასწაულში დადგა გარკვეული ასე ვთქვათ ჩარჩოებში სკოლის საქმიანობის მოყვანა. მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ საწყის ეტაპზე თავად აკრედიტაციის საბჭოს მიერ იქნა მითითება გაცემული, თუ როგორ უნდა მოიხდინათ სკოლის მოსწავლეების გადაყვანა თურქულენოვან სექტორში, რა პროცედურა უნდა გაევლოთ, სკოლამ გაიარა ეს პროცედურები, როდესაც მოხდა კვლავ განმეორებით შემოწმება და მიეცა ასე ვთქვათ სკოლას გაუგზავნა ავტორიზაცია იმ ასე ვთქვათ სხდომაზე სკოლის მიერ განხორციელებული პროცესი ქართულენოვან სექტორში ბავშვების ჩარიცხვის შეფასდა დადებითად. საინტერესო მოვლენა არის, რომ რამდენიმე თვეში ეს პროცესი უკვე ფასდება უარყოფითად და ეს უარყოფითად შეფასებული საკითხი ხდება ავტორიზაციის, ასე ვთქვათ, შეწყვეტის საფუძველი და სკოლა. ასე იყო საუბარი 5 მოსწავლეზე, რომლებიც არ დადიოდნენ სკოლაში. იცით როგორი მომენტი არის ჩვენი ასე ვთქვათ კანონმდებლობის საფუძველზე და ზოგადად საქართველოს კანონმდებლობა ამ საგანმანათლებლო მიმართულებით არ ითვალისწინებს კონკრეტულად რა დარღვევის დროს, რა ტიპის გადაწყვეტილება შეიძლება მიიღოს ავტორიზაციის და აკრედიტაციის საბჭომ, რა შეიძლება გახდეს ზოგადად სკოლის საქმიანობის შეწყვეტის საფუძველი, მაგრამ კონკრეტული ჩანაწერი არ არის. კონკრეტული ჩანაწერი არ არსებობს. რა თქმა უნდა, ბავშვები თუ არ დადიან სკოლაში, ეს არის დარღვევა, მაგრამ რა სიმძიმის დარღვევა შეიძლება იყოს, რა რეაგირება შეიძლება მოხდეს ამ ტიპის გადაწყვეტილებაზე. საიათვლის რომ ეს დარღვევა არ იყო იმის საფუძველი. საიათვლის რომ ყველა ის დარღვევა, რომელიც წარმოდგენილი იყო, ასე ვთქვათ, კომისიის მიერ, თუნდაც რომ ჩავთვალოთ დადასტურებულ ფაქტობრივ გარემოებად, არ იყო საფუძველი იმის, რომ შუა სასწავლო სემესტრ პერიოდში მომხდარიყო სასწავლო პროცესის შეწყვეტა და მოსწავლეები და მშობლებიც, რა თქმა უნდა, მასწავლებლებიც აღმოჩენილიყვნენ იმ ვითარების წინაშე, რომ მოსწავლეები, მშობლები იძულებულიყვნენ ბავშვები გადაეყვანათ სხვა სკოლებში, მასწავლებლებს მოდი ვთქვათ, მათი შრომითი უფლება, კონსტიტუციური უფლება ფაქტობრივად შეუწყოთ, იმიტომ რომ თუ არ მუშაობს სკოლა, ვერ იქნება კერძო სექტორში დასაქმებული მასწავლებელიც და ნუ მოკლედ ფაქტობრივად ეს კონტექსტურად ამან გაგრძელება ჰპოვა. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ ნებისმიერი ვითარების შეფასება სპეციალურ საბჭოს უნდა მოეხდინა თანაზომიერების პრინციპის დაცვით და ის დისკრეციული გადაწყვეტილება, რომელსაც იღებს ხშირ შემთხვევაში ადმინისტრაციული ორგანო, უნდა ყოფილიყო უფრო მეტად დასაბუთებული, უფრო მეტად ასე ვთქვათ იმ ვითარებიდან გამომდინარე, რაც ჰქონდა. სამწუხაროდ ეს გადაწყვეტილება იყო, ასე ვთქვათ, ერთი ხელისაღებით მიღებული და გარკვეულწილად პროცესები მიუთითებდა იმას, რომ ეს პროცესი არ იყო მხოლოდ, ასე ვთქვათ,
ამ პროცესის უკან შეიძლება ვიზიოთ დასკვნაში იგივე საუბარი არის იმაზე კონსულის მიერ გაკეთებულ განცხადებაზე და ასე შემდეგ ამაზეც არის საიას მიერ გაფუძნებულ განცხადებაზე საუბარი რას უკავშირებს ორგანიზაცია აი ამ გადაწყვეტილებას ხო სამწუხაროდ ეს შეიძლება დაუკავშიროთ იმ პროცესებს რომელიც დაიწყო მეზობელ სახელმწიფოში ის პოლიტიკური პროცესები რომელიც მიმდინარეობს იქ და გარკვეულწილად გაგრძელება პოვა მან საქართველოშიც ამას ადასტურებს ისიც რომ კონსულის საჯარო განცხადება რომელიც ფაქტობრივად პირდაპირ მიანიშნა და მიუთითა სახელმწიფოს ინსტიტუტებს რომ დაეწყოთ მოკვლევა და ეს ამ ტიპის სკოლები დაეხურა საქართველოს მასშტაბით და რა თქმა უნდა შემდგომ ის პროცესები რაც მოხდა ეს ვთქვათ ერთიანი ჯაჭვი გვაძლევს იმის დასაბუთებულ ვარავთ ვთქვათ რომ ეს არ იყო მხოლოდ ერთი სახელმწიფოს მხრიდან გამოხატული ეს ვთქვათ ქცევა ამას ძალიან დიდი პოლიტიკური პროცესები უძღოდა წინ და რა თქმა უნდა ამან გარკვეულწილად გამოიწვია ის რომ ამით შეილახა საქართველოში ამ შეიძლება ითქვას რომ თურქეთმა მოუწოდა იგივე საქართველოს ჩვენ არ ვსაუბრობთ იმაზე ვინ მოუწოდა ვინ იყო ჩართული ვინ იდგა ამის უკან ჩვენ უბრალოდ ვსაუბრობთ იმაზე რომ საერთო ჯამში მიღებული სურათი გვაძლევს დასაბუთებულ ვარავთ რომ ეს იყო გაგრძელება იმ პროცესების რაც დაიწყო და რაც დღესაც გრძელდება თუნდაც ის რომ თურქეთის ასე ვთქვათ მოთხოვნით ექსტრადიციის საფუძველზე ჩაბუქი ასე ვთქვათ ელოდება მუსტაფა ემრე ჩაბუქი ელოდება ექსტრადიციას თურქეთის სახელმწიფოში. ანუ ეს პროცესები იძლევა იმის ეჭვის საფუძველს ვთქვათ რომ ეს არ იყო წმინდა სამართლებრივ ჩარჩოებში მიმდინარე პროცესები და ამან ეს გასდა უკვე სამართლებრივ პროცედურებს და ამან მიიღო გარკვეულწილად პოლიტიკური და შეიძლება სხვა ტიპის დატვირთვაც. სამწუხაროდ ჩვენ ამ ეტაპზე ის მოცემულობა და შესაძლებლობა რაც გვაქვს რომ შევაფასოთ ვითარება არის ის რომ ყველა ეს განცხადება საჯარო განცხადება მოქმედებები დროში თუ ჩვენ გავავლებთ ესე ვთქვათ პარალელებს და ერთმანეთთან დავაკავშირებთ ძალიან ახლოს მდგომი პროცესები არის რაც შეიძლება ვთქვათ რომ მხოლოდ სამართლებრივ ჩარჩოებშიც არ იყო ეს ყველაფერი. სამწუხაროდ სამართლებრივ ჩარჩოებშიც თუ ვაფასებთ, იქაც კი ვერ ჯდება, იმიტომ რომ გადაწყვეტილების მიღება, საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, როცა ერთხელ უკვე მას ჰქონდა მსჯელობა აღნიშნულ საკითხზე, მეორეჯერ ეს გარემოებები შეაფასა უარყოფითად და უარყოფით შეფასებას მოყვა ძალიან რადიკალური და მძიმე გადაწყვეტილება როგორც მშობლებისთვის, ასევე მასწავლებლებისთვის და ასევე იმ მეწარმეებისთვის, ვინც ამ კერძო საქმიანობას, სამეწარმეო საქმიანობის ფარგლებში ახორციელებენ. ასე როგორც ვთქვით, აგრძელებს საია ისევ ამ თემაზე მუშაობას. ჩვენი დაკვირვების საგანი არის ზოგადად ეს პროცესები, როგორც ემრე ჩაბუქის საექსტრადიციო პროცესი საქართველოში, რომელიც დაიწყო, ასევე შაჰინის სკოლის სამართლებრივი დავის პროცესი. რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ სადამკვირვებლო, ესე ვთქვათ, მისით წარმოდგენილი, არა ვართ მხარე, ანუ ინტერესების დამცველი ამ ეტაპზე არა ვართ შაჰინის სკოლის და თუნდაც ემრე ჩაბუქის, ამიტომ ჩვენ ვართ ზოგადად სადამკვირვებლო მისიით შემოფარგლული, მაგრამ ვფიქრობთ, რომ ეს მისიაც მნიშვნელოვანია, ვინაიდან საზოგადოებას უნდა მიეწოდოს ობიექტური და დამოუკიდებელი და მიუკერძოებული ინფორმაცია აღნიშნული პროცესების შესახებ. ამიტომ ეს პროცესი გაგრძელდება მანამ სანამ ლოგიკურ დასკვნამდე ან ლოგიკურ შეფასებამდე არ მივა როგორც სახელმწიფო ინსტიტუტები, ასევე საზოგადოებაც.